პირველი ქართველი წმინდანი, ვინც უფლის ყვართი გულში ჩაიხუტა და ვინც ამ უფლის ყვართან ერთად არის დამარხული სვეტიცხოვლის ფესვებში, რაზედაც დგას მთელი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და აი როგორც აღნიშნეთ წინა შეხვედრის დროს იმ ის ღვთაებრივი ნათელი, ღვთაებრივი მატლი, ღვთაებრივი სხივები, რომელიც ყვართიდან მოედინება, ყოველი ჩვენთაგანის, ყოველი მართლმადიდებელი ადამიანის გულს წვდება და გარკვეულწილად ეს ყვართი უფლისა ამთლიანებს და აერთიანებს საქართველოს ყველა მართლმადიდებელ ეკლესიას, მართლმადიდებელ ტაძარს, არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს გარეთ მდებარეთაც. და ყვართი უფლისა გახლავთ სიმბოლო იესო ქრისტეს სხეულისა, როგორც დიდი წმინდა მამები გვასწავლიან ამის შესახებ და ის ერი, რომელიც ფლობს ამ ყვარცს, როგორც კვიპრიანე კართაგენელი ბრძანებს, უფლება არ აქვს, ამდენადაც ყვართი ერთიანად მოქსოვილია და შეუკერველია, თავიდან ბოლომდე მოქსოვილია, ანუ დაუნაწევრებელია და მთლიანია, მისი დანაწევრებით ყვართი დანაწევრდებოდა, ამიტომ არ დაანაწევრეს ის ჯარისკაცებმა და წილი ხარეს. ყვართი ფლობა ნიშნავს იმას, რომ შენ ფლობ და ხელთ გიპყრია მართლმადიდებელი სარწმუნოება იმ სიწმინდით, იმ უმანკუებით, იმ უბიწუებით, იმ უცვლელობით, როგორითაც ის უფალმა დედამიწაზე, ზეციდან დედამიწაზე მოგვიტანა და მოციქულთა მეშვეობით გადმოგცა. და ის, რომ ჩვენ ფლობთ უფლის ყვარცს, ეს არის ნიშანი იმისა, რომ საქართველოს ეკლესიაში მართლმადიდებელი სარწმუნოება ისევე დაცული იქნება, ისევე იქნება დამარხული, ანუ დაცული, შენახული, როგორი დაცული და დამარხულიც არის, აი უკვე 2000 წელია უფლის ყვარცი, რომელიც თვით დედა ღვთისმშობელმა თავისი ყოვლადწმინდა თითებით მოუქსოვა ყრმა იესოს, ღვთაებრივ ყრმას, როდესაც ის ორსულად იყო. და თქვენ იცით, რომ მართლაც საოცრებაა და სასწაული, მაგრამ განაღმერთისთვის რაიმე შეუძლებელი არსებობს, როდესაც ქრისტე იზრდებოდა, მასთან ერთად იზრდებოდა ყვართი უფლისა და ეს ყვართი ემოსა ქრისტეს რითია მნიშვნელოვანი კიდევ ჩვენთვის, როდესაც გოლგოთისაკენ მიმავალ გზას მიუყვებოდა და მისი ყოვლად პატიოსანი და ყოვლად წმინდა სისხლით შეიღება, ჩემო ძვირფასებო, და ეს ყვართი უფალმა ინება ყოფილიყო არა რომელიმე ევროპულ, ამერიკულ, ან აზიურ, ან აფრიკულ ქვეყანაში, არამედ ყოფილიყო იმ ქვეყანაში, რომელსაც ეწოდება საქართველო.